ფილიპ სახარი პლატფორმა შემატა MyShopGee-ს თანხმარებით სუპერაპის შექმნის და დახვეწის გზაზე თინეთის მომხმარებლებს ონლაინ შოპინგის სახარი პლატფორმიდან აქვთ სასურველი ნივთების შერჩევის შესაძლებლობა და MyShopGee ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და სხვადასხვა აქსესუარის შეძენას მომხმარებლებს როგორც ქართულ ბაზარზე წარმოდგენილი ბრენდების, ასევე უცხოური ვებგვერდებიდანაც აძლევს. თავად კომპანიაში გამარჯვდნენ, რომ ეს შუამავალი გადამზიდი კომპანიის გარეშე იქნება და არის უკვე ხელმისაწვდომი. 44,000-მდე პროდუქცია პლატფორმაზე ამ დროისთვის, თუმცა წლის ბოლომდე 9,5 მილიონი უნიკალური პროდუქტის დამატებაა გეგმაში. მოკლედ, საკმაოდ პოპულარული ონლაინ შოპინგის სახარი შესაძლებლობა და საომალო გეგმები დეტალურად ნიკა ჩელენჯიშვილთან ერთად უნდა გაგიზიაროთ თინეთის პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელი შემოგვიერთდა საქმიანდელ სტუდიაში. ნიკა, მოგესალმები და მადლობა მოსვლისთვის. მითხოთ, კარგი ამბები გქოთ და თან საინტერესო სიახლეები რეკლამის დროს ამბობდი, რომ მიყვებით ყველა დაანონსებულ ეტაპს და ეს არის დღეს MyShopGee, რომელიც დასაცმოს აერთიანებს, ხო? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. როგორც უკვე თქვი, გაუშვით ახალი პლატფორმა MyShopGee, სადაც მომხმარებელს შეიძლება რომ შეიძინოს სასურველი ტანსაცმლის და აქსესუარების ბრენდებისგან პროდუქცია. ჩვენ როგორც უკვე თქვი, გვაქვს რამოდენიმე პლატფორმა, სადაც სხვადასხვა პროდუქციის, ანუ e-commerce პლატფორმის, სადაც სხვადასხვა პროდუქტების შეძენა არის შესაძლებელი, თუმცა როცა დავაკვირდით მომხმარებლის ქცევას, იგივე Windows-ზე როცა ვისწავლდით მომხმარებლის ქცევას, ტანსაცმლის შეძენის დროს, როცა მომხმარებელს ტანსაცმლის შეძენა აქვს აბსოლუტურად განსხვავებული ქცევა და შესაბამისად ამ ქცევაზე დაკვირვებით გადავწყვეტ, რომ შეგვექვნა ახალი პლატფორმა, როცა მომხმარებელს ტანსაცმლის შეძენა ის ორიენტირებულია მთლიანად ამაზე და რაღაც იქ როდესაც ხდება იგივე ტექნიკის შეთავაზებები, მობილური ტელეფონის შეთავაზებები, ეს უკვე ზედმეტია გვინდა და შეგვექნა პლატფორმა, რომელიც მთლიანად ამ ნაწილზე იქნებოდა ორიენტირებული და მომხმარებელს უმოკლეს დროში რეალურად შეთავაზებდა საუკეთესო შეთავაზებებს. ერთის მხრივ ეს იყო მიზანი და მეორის მხრივ მიზანი იყო პლატფორმაზე ქონოდა ისეთი ბრენდები, რომელიც ამ ეტაპზე საქართველოში არ არის, ხო? ან საკმაოდ დიდი დრო ჭირდება სხვადასხვა უცხოური პლატფორმები და რო გამოიწერა. ერთ-ერთი მაგალითად არის ტრენდიოლი, რომელიც დღესდღეობით საკმაოდ პოპულარულია საქართველოში და სტანდარტულ შემთხვევაში ტრენდიოლის საიტიდან თუ ორი კვირა ჭირდება ტრანსპორტირებას და შემდგომ უკვე ვთქვათ რომელიმე საკურიერო კომპანიას და მიაკითხო რომ წამოიღო ეს პროდუქტები, MyShop-ის შემთხვევაში საშუალოდ ერთი კვირა დაჭირდება ტრანსპორტირებას და შემდგომ უკვე ჩვენ მოვახდენთ მომხმარებელთან ამის მიტანა. შესაბამისად ეს პროცესი ძალიან გამარტივებულია და ასევე ამ ეტაპზეც გვაქვს რამოდენიმე უცხოურ კომპანიასთან მოლაპარაკება, რომ შემოვიყვანოთ საქართველოში MyShop-ის დახმარებით ესეთ ბრენდები, რომელიც ამ ეტაპზე არის. ანუ ფიზიკური მაღაზია არ იქნება, მაგრამ თქვენი პლატფორმა შესაძლებელი იქნება. კი, ფიზიკური მაღაზია არ იქნება, თუმცა პლატფორმაზე იქნება ჩაინტეგრირებული და ამ ეტაპზე 44,000-მდე პროდუქტია, როგორც ქართული, ასევე უცხოური ბრენდებისგან და წლის ბოლომდე გვაქვს მიზნად აღებული, რომ 9,000,000-ზე ავწიოთ ნივთების რაოდენობა. ხო, არჩევანი იყოს მრავალფეროვანი და მოცვითი. ვახსენეთ, რომ ცალკე დამატებით შეთავაზები, ანუ ცალკე აპლიკაციით შესაძლებელი არის მართო თუ ვებგვერდზე გამოცდილებას თავზე რა გეგმებით ხარ? ამ ეტაპზე ვებგვერდზე myshop.gg არის ხელმისაწვდომი, რომ გამოიწერო ეს პროდუქტები, თუმცა უახლოეს მომავალში ეს myshop უკვე გამოჩნდება myshop-ის პროდუქტები მთლიანად სუპერაპში და შესაბამისად სუპერაპიდანაც იქნება შესაძლებელი იგივე შეთავაზებების და პროდუქტების ყიდვა. ბევრჯერ გვისაუბრია, როცა ბაზარზე ვლაპარაკობთ ხოლმე, რომ ძალიან ზარდი არის ონლაინ პლატფორმებიდან სხვადასხვა სერვისების მიღება საქართველოში. პანდემიამ რაღაცა მომენტში ძალიან შეუწყო ამას ხელ და მნიშვნელოვანი წილი მომხმარებლებისა დარჩა. აი, ტანსაცმელთან დაკავშირებით, გარდა თქვა აპის ან ვებზე ნავიგაციისა, რა აწუხებს ან რანაირი არის მომხმარებლის ქცევა, ზოგადად განსხვავებული არის დამოკიდებულება. მაგრამ გამოწერებმა აჩვენა, რომ ამ მხრივაც საკმაოდ ტრენდული არის ონლაინ შოპინგი. დაახლოებით როგორ გამოიყურება დღეს ბაზარი ადგილობრივად გამოწერების ნაცვლად, იმიტომ რომ იგივე პანდემია რო ახსნათვისო, ძალიან ბევრმა მაღაზიამ თავადაც შესთავაზა თვითონ ასეთი მომსახურება. თქვენ შემთხვევაში რა უპირატესობები არის და რა შესაძლებლობები არის მომხმარებლისთვის? აი, ტენდენციაზე რო ვისაუბროთ, ახლა ზოგადად სოფლიოში და საქართველოში ყველაზე მაღალ მოთხოვნად e-commerce-ში არის ტექნიკა, ხო? სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ტანსაცმელი უკვე თითქმის უტოლდება ტექნიკის შესყიდვებს, ანუ საკმაოდ
გაიზარდა მოთხონა. საქართველოსი შეინიშნება იგივე ტრენდი, თუმცა ქართული პლატფორმებიდან სამცხაროდ არა, იმიტომ რომ შეიძლება შესაძლებლობას არ ჰქონდათ ქართულ პლატფორმებზე მომხმარებლებს, რომ შეეძინათ სასურველი პროდუქტები და ამიტომ ძირითადად უცხოური პლატფორმებიდან იწერენ ტანსაცმელს. შესაბამისად, ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, ხო, იმიტომ რომ ცა ვაკვირდებით და იზრდება საკმაოდ მოთხონა, ბუნებრივია თავიდანვე გვინდა უპასუხოთ ამ მოთხოვნებს, რაც მომხმარებლის მხრიდან მოდის და ხო მგონია რომ MyShopG ამას უპასუხებს როგორც ცალკე აღებული ტანსაცმლის და აქსესუარების პლატფორმა. ნიკა, როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ ისეთ მოკლე ვადაში ჩამოვიდეს ჩემი გამოწერილი ტანსაცმელი, ერთი კვირა ახსენეთ და არა იმ რეჟიმით, როგორც ხდებოდა ახსენგე ტრენდიოლი, რომელიც საკმაოდ მოკლე დრო არის იმასთან შედარებით, ვიდრე ვთქვათ მომხმარებლები იწერენ სხვა პლატფორმებიდან და ამიტომაც იყო ალბათ ამ პლატფორმის მიმართ დაინტერესება, რომ თქვენ უკეთესი სერვისი შესთავაზოთ უფრო სწრაფად და ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენს მეგობარ და პარტნიორ კომპანიებზე, რომლებიც გვეხმარებიან, რომ მომხმარებელს ისაჭიროებს და უკმაყოფილოთ, რაც აქვს. აქაც სწორედ ჩვენი პარტნიორი კომპანიების დახმარებით ვახერხებთ ამას. ყავს რამოდენიმე პარტნიორი კომპანია, რომელიც ყოველ კვირაულად კვირაში რამოდენიმე რეისს აკეთებს, ასე ვთქვათ, თურქეთიდან საქართველოს მიმართულებითან პირიქით და აქედან გამომდინარე, ნუ მოხდა ისე, რომ აეწყო გრაფიკი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ დაახლოებით ერთ კვირაში უზრუნველყოთ თურქეთ არჩევდებათ რომ დააგროვოთ მაგალითად შეკვეთები და ერთიანი გადმოტანა უზრუნველყოფთან რო არის ყველა არჩევდება რო არის ყველა ერთი რა შეიძლება ლოგისტიკის ნაწილს ეს არის ხოლმე თბილისისათვის შეთავაზება თუ მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება განაწილება გამოწერილი შეთავაზება ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით საქართველოს ნებისმიერ წერტილში შეგვიძლია რომ მივაწოდოთ როგორც თბილისში ასევე რეგიონებში ერთი კვირის ვადაში როგორც უკვე თქვი და ასევე მინდა აღვნიშნო იგივე ტრენდიოლის ნაწილზე საკმაოდ მნიშვნელოვანია ფასების ნაწილი ხო რაზეც თავიდანვე მოდიოდა ხოლმე მომხმარებლის მხრიდან კითხვა. აქ აღვნიშნავ იმას, რომ ტანსაცმლის უმეტესობა, რაც ჩვენთან იყიდება ტრენდიოლის პროდუქტები, სტანდარტულ ფასზე 20%-ით ნაკლები იქნება და ეს საიზიც არის აღნიშნული, რომ 20%-იანი ფასდაკლება ვრცელდება მთლიანად ტრენდიოლის პროდუქტებზე და ასევე 1 ივნისიდან უკვე მეგობარ კომპანია ვიზასთან ერთად გეგმავთ დამატებით მთლიან ასორტიმენტზე 20%-იან cashback-ს, რომელიც ერთისთვის განსხვავებული ხომ თქვენ გუთს და ყოველთვის საინტერესო სიახლეებს უზიარებთ მომხმარებელს. რა არის გეგმაში? MyShop-ი დაამატებს 900,000-მდე არჩევანში. კიდევ რას შეიძლება რომ ველოდოთ MyShop-თან დაკავშირებით და თინეთთან დაკავშირებით და შეგვიძლია რა თქმა უნდა დავაანონსოთ ან შეგვიძლია ვერ დავაანონსოთ. ამ ეტაპზე აქტიურად მიდის მუშაობა MyShop-ის განვითარებაზე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ჯგუფისთვის უახლესი პროდუქტია. ეს ძალიან მოცულობითი. კი, და აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ გავზარდოთ პირველ რიგში ასორტიმენტი. როგორც უკვე თქვი, წლის ბოლომდე გვინდა რომ 900,000-ს მიაღწიოს ამან. და ასევე ჯგუფში აქტიურად მუშაობთ იგივე სუპერაპის განვითარებაზე, რომელიც რამოდენიმე თვის წინ ჩავუშვით. და ახლა ამ ეტაპზე ჩაინტეგრირებულია შიგნით TicketG, SubG, Wendus კონტენტი, თუმცა აქტიურად მიდის მუშაობა იგივე კომუნალურების ჩაშენებაზე, ჯარიმების გადახდაზე და სხვა ისეთი სერვისების ჩაინტეგრებაზე, რომელიც ამ ეტაპზე არ არის ბაზარზე, თუმცა მომხმარებლის ყოველდღიურობას გაამარტივებს მნიშვნელოვნად. პროდუქტების სიახლეებს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მადლობა ნიკა ჩილენდაშვილი, თინეთის პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელი, ხსტუმრობდა საქმე ინდილას ეთერში.